სამხარეო საკონსულტაციო საბჭოს სხდომა რუსთავში პაატა ხიზანაშვილი მუნიციპალიტეტების გამგებლებსა და რეგიონში მოქმედ სხვადასხვა სამსახურების წარმომადგენლებს შეხვდა. რა საკითხები განიხილეს და როდის გაიმართება საბჭოს მორიგი სხდომა, ნახეთ თამარ ლოლაძის სიუჟეტში. საკონსულტაციო საბჭოს შეხვედრაზე, რომელიც სამი საათის განმავლობაში მიმდინარეობდა, დღეს არაერთი საკითხი დაისვა. ქვემო ქართლის გუბერნატორმა მუნიციპალიტეტების გამგებლებთან და ქალაქის მერთან ერთად მიმდინარე წლის პირველი კვარტალი შეაჯამა. საბჭოს წევრები რეგიონში მოქმედ სხვადასხვა სამსახურების წარმომადგენლებსაც შეხვდნენ და მათ მიერ წამოჭრილი რამდენიმე საკითხის ირგვლივ დეტალური ინფორმაციაც მიიღეს. საბჭომ შეაჯამა მთლიანად ვითარება, რაც მიმდინარე პრობლემები, ასევე მთლიანად მთელი კვარტლის მუშაობის შედეგები განიხილა, მოისმინა ანგარიში და ამის შემდეგ მოვიწვიეთ ის რეგიონალური სამსახურები, რომლებთაც და აქვთ ნაკლები კომუნიკაცია მუნიციპალიტეტებთან, მერიასთან და ეს კომუნიკაცია შედგა. ყველა მუნიციპალიტეტს აქვს ერთ და იგივე პრობლემა, ეს არის ენერგოპროსთან დაკავშირებით. ნუ ალბათ ხელმძღვანელობამ მათმა ამ სიტუაციის ანალიზს გააკეთებენ უახლოეს დღეებში ალბათ და ანუ ადეკვატური რეაგირება მოყვება მათ ქცევებს, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში მოსახლეობაში ხშირ შემთხვევაში შოკის გამორთვა ხდება გრაფიკის გარეშე, გაფრთხილების გარეშე, ანუ ანალოგიური ხდება ზოგადად წყალთან მიმართებაში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში წინსწრებად ვაფრთხილებთ მაინც მოქალაქეებს. მოწვეული იყო კომუნალური სამსახურების ხელმძღვანელები, მათთან კოორდინაციის რეჟიმზე იყო საუბარი, თუ როგორი კოორდინაცია, როგორი ურთიერთობები არის ჩამოყალიბებული ამ სამსახურებთან ერთად. ჩვენ გამოვთქვით ჩვენი მოსაზრებები, დაისვა საკითხები. შეხვედრის დროს საორგანიზაციო საკითხების გარდა რაიონებში მოსაგვარებელ პრობლემებზე გამგებლებმა სოციალური მომსახურების სააგენტოსთან და კომპანია რუსთავის წყალთანაც ისაუბრეს. ძირითადად ჩვენ სოციალურ სამსახურთან, სააგენტოსთან გვაქვს, მოსახლეობას აქვს პრობლემები და სასურველი იქნება გადაიხედოს ხელახლა სოციალური დახმარების ბენეფიციარები, ვინც იღებენ სოციალურ დახმარებას, რაზეც დაგვკვირდა და ახალი ხელმძღვანელიც რამოდენიმე თვეა დანიშნული და აუცილებლად მოახდენს ამ პრობლემის გადახედვას. გვაქვს პრობლემები ჩვენც, აქვს პრობლემები მათაც და შევთანხმდით, მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ უახლოეს დღეებში სათითაოდ მე პირადად შევხვდები მარნეულის გამგებელსაც, გარდაბნის გამგებელსაც და მე მგონი ამ პრობლემებს გადავწყვიტავთ. უკვე დაიგეგმა მომდევნო შეხვედრის თარიღიც. სამხარეო საკონსულტაციო საბჭო კიდევ ერთხელ ივნისში შეიკრიბება.